და აი ვიწყებთ მესამე ეპიზოდს. ჩვენ ვაგრძელებთ ზამას ხეობაში მოგზაურობას და შეძლების დაგვარად ვეცდებით რომ რამოდენიმე კულტურული ძეგლი დაგათვალიერებინოთ. ჩემს უკან ხედავთ უძოვერეთის ციხეს, რომელიც შეიცავს სამონასტრო კომპლექსს. კომპლექსში შედის 3 ტაძარი, რომელიც დაარსდა მე-17 საუკუნეში. ციხეს რესტავრაცია ჩაუტარდა 2009 წელს. და ასევე ციხეს უკავშირდება ციციშვილთა საფეოდალო ცენტრის გადმოტანა მე-17 საუკუნეში. და ჩვენ მოვედით სარკინეთის შიომღვიმელის სახელობის ეკლესიაში, რომლის მშენებლობა დაწყებულია 2008 წელს და დასრულდა 2011 წელს, რომელიც ნაშენებია კლდეში. მე-14 საუკუნის შემდეგ პირველი ეკლესია, რომელიც კლდეში აშენდა. ეკლესიის შესასვლელად ჩვენ გვჭირდება 5 მეტრიანი დერეფნის, კლდეში გაჭრილი დერეფნის გავლა, რომ შევიდეთ ეკლესიაში. მოვედით ბატეთისთვის ასახველთან. ხედავთ ბატეთის დასახლებას, მაგრამ სამწუხაროდ ჩვენ არ გვაქვს ბანერი, რომელიც ტურისტებს ინფორმირებულს გახდეს, რომ აქ არის ბატეთის ტბა. მე უბრალოდ ძალიან ბევრი ვარ ნამყოფი და ვიცი როგორ უნდა მივიდე ბატეთის ტბასთან და აუცილებლად მოითხოვს ერთი ბანერის გაკეთება, რომელიც უბრალოდ საჭიროა. ჩვენ მოვედით ბატეთის ტბაზე, რომელიც მდებარეობს ქარელის მუნიციპალიტეტში, ქარელიდან 23 კილომეტრის დაშორებით. ზღვის დონიდან არის 1313 მეტრი. ძალიან მაგარი გარემო არის. სამწუხაროდ ჩვენ ვართ ამოსული ცუდ სეზონზე, მაგრამ ხელს ეს არ შეგვიშლის ულამაზესი ადგილების ნახვაში. ხედავთ ულამაზეს ტბას, რომელიც არის განსაკუთრებული. აქ ბინადრობს წითელწიგში ბინადარი ცირიაზეული ტრიტონი, რომელიც არის უიშვიათესი ჯიშის. ბატეთის ტბაზე ამოსასვლელად იდეალური სეზონი არის შემოდგომა, რადგან აქ ხდება ფერების უამრავი ნაზავი, ბუნება არის ულამაზესი. ძალიან კარგი საპიკნიკე ადგილებია, ძალიან კარგი ჰაერი არის. შეგვიძლია საკარო ადგილების ნახოთ ძალიან მარტივად. ჩვენ ვხედავთ ტბას, რომელიც არის ტყის შუაგულში მოქცეული და გვაძლევს იმის საბაბს, რომ ვიყოთ ძალიან მშვიდად. ჩვენ ახლა ვიმყოფებით სოფელ ტყემლოვანაში, რომელიც მდებარეობს ქარელის მუნიციპალიტეტში ზღვის დონიდან 1030 მეტრზე. სოფელ ტყემლოვანაში 2002 წლის მონაცემებით დასახლებული იყო 21 ადამიანი და 2014 წლის მონაცემებით შეიცვალა და გახდა 11 მოსახლე. ახლა ჩვენ ხედავთ სოფელ ტყემლოვანის შემოგარენს, რომელიც მდებარეობს თრიალეთის ქედის სამხრეთ მხარეს, მდინარე ტყემლოვანის წყაროს ნაპირას. Kaça? უბრალოდ გითხარით 2002 წლის მონაცემებით აქ იყო 21 მოსახლე, ხარ ის? Abi 11 მოსახლე კი არ იყო. აქ იყო ძალიან დიდი სოფელი იყო და გეტყვით რომ აი ამას ამ სოფელს ყებლოვანად, ამ ყებლოვანას საქართველოს ყველაზე უძლიერეს კონცერტ თამარ მეფეში არის. აი რატოში არის გეტყვით? საინტერესოა. შეიძლება თქვენ არიცით, იმიტომ რომ ძალიან ახალგაზრდები ვარ და ისტორიაში ამას არ აწევენ და მე ეს საიდან ვიტყვი რომ ერთხელ არჩევნები იყო და ერთ-ერთმა დეპუტატმა კაცკა ხო, წაიყვან მაგ გასაღები ერთ-ერთმა დეპუტატმა რომელიც აი ეს ხალხი ირჩევდა რა, იმან დაწერა რაიონულ გაზეთში ესე რომ აი რა თქმა უნდა სოფელ ტყემლოვანს
და იქიდან ვიცი მე. მე მაშინ ვიყავი პატარა ბიჭი ვიყავ. თამარ მეფე რომ მოდიოდა ვარძიაში, ასპინძაში რომ მოდიოდა, შემოიარა ყინწვში. ყინწვში ღამე გაათინა. ღამე რო გაათინა, წამოვიდა და ხოზიბაში. ხოზიბაში ღამე გაათენა და გაზაფხულის პირი იყო. ეს პერიოდი იყო და დილით რო ადგა და ხოზიფიდან რო გადმოიხედა რა, აკას უთხემალი ყავა. და ამ სოფელს უთხემ. ამ სახელწოდება მოდის ვაქედან რომ თამარ მემალი და უწოდა ამის შემდეგ ამ სოფელს ხემლოვანა უწოდა და მე ძალიან გული მткиვა რომ ეხლა ბერტუბანიო რაღაცა ეს მოდელთავრები რაღაცები არ ქონდა. ეს არ შეიძლება. იმიტომ არ შეიძლება რომ თამარ მეფემ რაღაცას უწოდოს ხემლოვანა სოფელს და მერე ვიღაცამ კიდე გადაარკვას ამ საუკუნეში შეუძლებელია. მუდმივი მასწავლებლობის შემდეგ ჩვენ ვაგზელებთ სვას ქოზების მონასტრისაკენ. დროებით. ახლა ჩვენ ვიყოფებით ქოზების მამათა მონასტერში, რომელიც დაარსებული არის მე-7 საუკუნეში. ტაძარი შეიცავს კომპლექსი შეიცავს 5 ტაძარს, რომელიც 15 ტაძრის არქიტექტურა არის დარბაზული. ჩვენ ხედავთ ჩემს უკან ხეს, რომელიც არის მინიმუმ 150 წლის. რესტავრაცია მონასტერში ჩაუტარდა 1997 წელს. ჩვენ ახლა შევდივართ ქოზების მამათა მონასტერის ერთ-ერთ ნაწილში, ლაზარეს სახელობის საძვალეში, სადაც არის დასვენებული წმინდა მამათა წმინდა ნაწილები. გამოვყევით. გამარჯობათ. ჩვენ ხედავთ წმინდა მამათა წმინდა ნაწილებს. რომელიც არის ძალიან მრავალი საუკუნის. ქვემოშვანოსა და ზემოშვანოს შუაში აშკარად იგრძნობა ტემპერატურის ვარდნა. ახლა ჩვენ ვიყოფებით ზღვის დონიდან 1862 მეტრზე და მივემართებით კიდევ ზემოთ. აქ სრულდება ჩვენი ჯიპტური, ვაგზელებთ ფეხით სიარულს, შეძლებს დაგვარად და დაგანახებთ პანორამულად შვანოს მწვერვალს. აშკარად იგრძნობა ტემპერატურის ვარდნა. ძალიან ცივა.